თუ ყველანი უკვე მოეწყეთ, ასე ვთქვათ, ჩხალებში უდობნად. Მივცემთ ამ შეხვედრას რომ დღევანდელი საღამო გახსნილად გამოვაცხადო. Პირველ რიგში მინდა რამოდენიმე მადლობა ვთქვა აუცილებლად. Მადლობა ამ არაჩვეულებრივ კაფეს, არტ კაფე დივანს, მის მენეჯერებს, ნიკა ჯორჯანელს და თორნიკე კაჩაძეს, უმრავლესი მადლობა ზოგადად ამ ორგანიზაციას, რათა მოუწია საშუალება აი ესეთი საინტერესო ჩვენის აზრით სინთეზური საღამო წარმოგვედგინა დღეს თქვენთვის. Მინდა გითხრათ, რომ მსგავსი საღამოები პოეტების და მუსიკოსების, ასე ვთქვათ, ახალ ტერმინს ვიხმარ, კოჰაბიტაციისა სცენაზე, არაერთხელ შემდგარა თბილისის სხვადასხვა კულტურულ და არც სივრცეებში, როგორიც არის და ჩვენ აქ პატარა ექსპერიმენტ, სტერეო ექსპერიმენტსაც შემოგთავაზებთ ცოტახანში. Რა შემიძლია გითხრათ მეტი, აქ იქნება ლექსები, აქ იქნება მუსიკა, ექსპერიმენტი, ლექსები და მუსიკა ერთად და ფიქრობ საინტერესო იქნება. Ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Სამწუხაროდ სული ამინდე იყო და ბევრი ხალხი ვერ მოვიდა, მიუხედავად ამისა, ვინც მოხვედით, კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხმართ. Ახლა ჩვენ დავიწყებთ ჩვენ საღამოს ცოტა ალბათ მოულოდნელად და სასაცილოდ. Shishi, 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 sh
Ibnidas,
ძნელი იყო და რთულიც კი როცა ცნობებით დაგხუნძლე რომ ვიყავ რა სამტვერები კერად ნაოხერებია მემეტებოდა სამოთხე კალი სლოვანი უხვა ცხიური სურდა მემოძა ალმასი ტალღისები ფაროვანი ცისფერი კილომეტრებში ნაზომი ეგ სუნთქვა ფთებით მსიურით ახლა კი ვით ასტრონავტი ცის სიქაოსის მივიცქელი მატრიალებდი ფიქრებში მანტრებად სახელს ნექტარულს ვახრიალებდი ძვლებივით გარითმულს სურობებს და კანტატურად მანამდე სონეტებივით მეწამულს ჩემს ტკივილიან კიმელებს შემოხიდებდი ხუმრობებს თვალების შენთა სადაბი იმაგრებოდა ცოტა დაუბურად ხელების შენთა პლასტიკა ფრენდავით მარტყის ბულბული სიზმრების შენზე ზღაპრული მესმანა რასა ამურად იყავი როგორც პრეპარატი გამხდური სიცის თაროზე იყავი პოტკი სტიქია ხილულად სხვაგზე ქცეული ნამის ძვეთება დაღვრილი უფლის კურთხეულ თაროზე მე კი კურავ მინატოვები ძირი უფრო ეული Thank you.
შემდეგი ლექსია იხავი. ცოტა გზელი ლექსია, მაგრამ ღირსი მათრომ იყოს. ჩემსაც. იხავი. როცა არახარ პრინველი ფერიფერ, როცა არახარ ქმზი წყალში ვერის უთკენ, როცა არახარ ცხოველი ჯუნგლებსა და ტყეებში ვერ გაძლებ, როცა არახარ ქვეწარმავალი რეალურად ვერ დაგესლავ, როცა არახარ წერი ხრიჭოში ვერ გაძურები, როცა არახარ რეპტილიან დინოზავრებთან ვერ გაიგირდები და როცა არახარ ბაღაკი ვერ მიგინებ, როცა არახარ ბუდკარი თაფს ვერ გააკეთებ, როცა არახარ მიმინო ქვეყანას ვერ გადმოხედავ ზემოდან, როცა არახარ კარია ხტუნახტუნით ვერ გაიქცევი, როცა არახარ დელფინი ადამიანი ვერ გეყვარება, როცა არახარ პირელი ვერ გორგუდებ და როცა არახარ ყვავილი ოთახს ვერ დავშვენებ, როცა არახარ ტიხტიხი მირონი ვერ გადმოგივა, როცა არახარ ტაძარი არ გაკურთხებენ, როცა არახარ პეპელა სამი დღე არ მიწერია, როცა არახარ მდინარე კალაპოც ვერ შეიზრდი, როცა არახარ გუმურა ვერ წამოშლები და როცა არახარ ოქროს დაშოგდები, როცა არახარ ერბო არ დადნები, როცა არახარ ხორბალი ბურად ვერ იქცევი, როცა არახარ კარტაში ხანჩალს ვერ ვასწრებ, როცა არახარ კომპასი გზას ვერავის გაუკვლევ, როცა არახარ ტვერი ვერ დაგროვდები და როცა არახარ დედაშვილი არ გეყოლება, როცა არახარ მამაშვილს ვერ გააკეთებ, როცა არახარ სისხლის ზარდოში ვერ იხეტიალებ, როცა არახარ ფუნცი შენზე ვერ ჩამოჩდები, ან როცა არახარ ფუნცი გაიღებ, როცა არახარ თვალი არ დარჩები და როცა არახარ ნივთი ადგილი სადგერდება, როცა არახარ ნივთი არავის დაამციხებ, როცა არახარ სახლი ვერავის შემოვა შენში, როცა არახარ დახლი არავის დაკეთება, როცა არახარ ხერხი ვერავის გაჩები, როცა არახარ ფოცი შინა ვერ დაკეთები და როცა არახარ სოკო გინდა ფესვები, როცა არახარ ლოკო კიცმარში არ ჩავდებენ, როცა არახარ გული ვერ იკეთებ, როცა არახარ ხმული ვერ წაყვავინებ, როცა არახარ თავი არ წამოვარდები, როცა არახარ ზღვარი ვერ გადაგვაცხამებ და როცა არახარ სეთმა არავის ადგენ თავს, როცა არახარ წვიმა არ გადაიდებ, როცა არახარ თოვლი თეთრი ვერ იქნები, როცა არახარ კომბლი ვერ გამრავლდები, როცა არახარ ნეხვი არც არხარ, როცა არახარ ჭი არც გაისწრისები და როცა არახარ მაშინი არ აღსვინებ, როცა არახარ ფაში არ აღმოისები, როცა არახარ სხივი ვერ გაანათებ, როცა არახარ ქვას ნოპოლებს ვერ გაუძლებ, როცა არახარ სხვა არც აღერდები, როცა არახარ კითხვა არც დაისხები და როცა არახარ ნეკლი ღმერთს ვერ დააინტერესებ, როცა არახარ ტვინი ვერ ციაზროვნებ, როცა არახარ ჰიმნი არ შეკატენიან მასებს, როცა არახარ გვარი ჩამდებდები, როცა არახარ მდარე აკიაფდები, როცა არახარ ხუდა არ დაგაბრუნებენ, ხოდა იყავი ხუდა რომ დაგაბრუნონ, იყავი გვარი რომ აკანთონ, იყავი კითხვა რომ დაქსვან, იყავი სხვა რომ აღელდე, იყავი ტაძარი რომ გაკურთხონ, იყავი პრიტველი რომ იფრინო, იყავი ხერხი რომ დაჭრა, იყავი მიმინო რომ მაკონტროლო, იყავი ქარქაში რომ მომასპინძლო, იყავი კომლი რომ გაბრავდე და იყავი პოეტი რომ გიყვარდეს, იყავი სულ. შალვა ბაფურაძის რადგან ძალიან მოიწონა ეს ლექსი. სიცივე ხერხით და ხერხივით დახრიალებს სხეულის ყველა კონჯულში. ნორმატიული აქტივითა ეს სიცივე ჩემთვის. მოშჯილი მაქვს ამტანობა, კვადრკინობაა ჩემი სტატუსი. როგორც ნახტი, მიწისპირს ამათრახებს ეს ენა ურჩი. ბევრი დამბირდა ჩიკორს, ჯილას და ზარის კენჭებს. ბევრმა იმედის ჩიზბურგერი ნაცარად მიქცია. არის არარა ილუზია, მხოლოდ ფიქცია, სამყარო. საამაყო მთები, ეს სულთა რთველი უმაღლესი ვაჭარის ზეცის განახვინდება, მთვარემ უხლუხო მუზარადა დაიქრა გარსზე, მრეში ხველები დედამიწა სულდო გადმოსდო, შვილურ ნდომისებ გამომიშვერ მოხერხილ ხელებს, სრუი ამლანა სწავუგერებ კეთროვან ნერვებს, როცა ხეებზე უდეები კოკრება ცხედან, ვიშვები მედან, იქ ყაისმაღით ქსოვენ ხავსებს ჩუმი წვიმები, როგორ მოუხრი თავს ფიქრების ხარტ კოლექციას, როგორ მინოდა ეს ფიქრები ლექსად მექსიას, სისხლის სვეტება დაშორდილან ანცი ნებები, გავხდები გვამი დახვეწილი პათოგენური, ამ პედისტალზე ხავარჯნებით მაინც შევდგები, სოკო სპირულად დიდ კოკებში ჩააფსავს ხმერთი, თავი კრიჭება, ქრუმის მურაბა იხარშება და იზრდება, ლითონის გემო, გემო ჟანგის, გემო ხიდვისა, ტურიანი გემო, გემო მიწისა, სხვა ლიმის გემო. We'll be right back.
ექსპერიმენტი. Музика გაჩერდება და ეს იქნება პირველი ექსპერიმენტი ჩვენი ასე ვთქვათ ბჭყალებში სტერეო პოეზიის. Პირველად მარიკა. Guerdebidan zamosulma kurstebma ahari kazebi moitkhovis zei Sxiwa daakera pardas moajigda kidet shoutsvaras tlikons kide kidan kidies sumeli chamichda chamichulits tsmaqvelit frida tamashe daizer notega daikai ianida dabali fit inokhios khis kharis khit kharbat gamozovet klavishi mara iluzia davishlebit damkhova dasunda damkhasvelta pankrebi gavtsvelet titel pertan da davasulet Mere asunda kide berti asunori luli zeymi da mungla da mungla da mungla da bisi iluzionda iluzioni momena tra YouTube za kapirele musika musikis. Ise uvino kio da basenda, ise uvino kio za kita momena, ise veri pomne da sasvele, da ise kajera si konsueli enida. Kame tkheli rogli amomene, da tkheli sabani čafili, čafili. Sosu keskan. Kame čafili da mungla da rita sabili. Gagavda kajšek. Kartoflis aveli. Šeni bavšutis mogoli, pa mumtene tron stilovera rasio iluziasta, kodono iluzioni. Anto da tikeli zona, u adresato kartoli tikineši. Esa afame, da dve, eši magis agoni, ame mogoli a gogo, rogo zode, kaloni sumi, da si dambri sumi, kadagli sumi, sumi, filtrinesu. Ukanasmenat, ukan ukhedavat, ukan ukhedavat moxtes bu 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 atino she anenebs normal zaras marxistenta sugisken problem. Pare movitaut eksperiment. Meore eksperiment sanam davizqeb tanuchas. Me mita gitkhat ro es pirveli leksi etzoneba chems etqorat. Pedagogs, da umpros megobars, malkhas sikharuldzes, romelis ari aksista. Tsavidan. Nevicher sirebs, makhanebis metalurgiul rialshi, nevicher sirebs, rialshi, nevicher sirebs. Prospektebis propeliovan zanzarshi nevicher sirebs, magaziebis aqsavses sitsalieneshi nevicher sirebs, amindebis ekologur monatsuleobashi da ekologiul gobartobshi nevicher sirebs, davis tivilebshi gulis pasnebshi da nervozul statikashi nevicher sirebs, da utravebel da usapuzlo isteriashi nevicher sirebs, usagno sizrebshi svadasva binebshi ubnebshi nevicher სირებს მეზობლების ყაყანსა და ბავშვების ჭახჭახში მევიჭერ სირებს მუდმივ დისკომფორტსა და უწმუნობაში მევიჭერ სირებს თავის ხელებში სიკიჟეში ისტერიაში მევიჭერ სირებს მუშების ომში მშობლების დარჩში მევიჭერ სირებს იმუნიტეტის ზრდაში და ლიმიტების ხრებაში მართლების მრევაში მევიჭერ სირებს სასაფლაოების თავზე ძუსვა ზარდაფებში სახურავების ზუსკვერებში მევიჭერ სირებს და ხვდები უეცრად რომ შემი ხაპანდი ნაკანათი ური სამართოდ დაგებული და ცნობდეში ვიდოს და კლავდე შეცალე სასა ეგოცერების რომელსაც ვერ ვაწუდებ განიაში ვერ თოკა და ამიტომ მე ვანთავის უფრის სიმებს სამეულზე დაშავე ჰაერი აზრების ახლობით ინათოს კამკამით მეტალის ციარმა გაფილტრავს ჰორიზონტს ნადირის სამუნი გაალოს განთიაც გაწოლის პირამა დრეგადად ბიბლიოს გავაზი ნატიფი საბიზნეთეცეულან სამყაროს თალების შემოსრას სუნთქავთა იარდაკ აქტიფი ღმერთების იმსხვება სამართლის ჭაღები ჩემიდან ზეცამდე პარმაშებს აჩრილი და ილუზორული დიადოგს არსება ნიფების საზარად ხილვადი მანდი დამაოკ ლასლასის ტრამანებს ასკდება ავტანდაროზების ცხედრული სიმშვიდე სხვა ფერუმანელად ფიქსე ამერდება კოსმიურ კანდატებს დღეებად ვითვლები იქ სადაც გონება სულს ეანერსება კონტროლებს ჩუქურთმა დალაგავს თვალები იმცის ამთხელების როლებმაც მოთოვა ბერკეტად ნაცვეთი ხერხების მალები ხლიოკმა სიკვდილმა უმოღლად მოწოვა წავშალი აზრები ჰაერ დააღლუბით იმცკენად სიალის მენტალის ციაღმა გაფანტრულ ჰორიზონტს ნადირის სამუნი გარს შემოიკვლება გამფენილ სპირალმა ცოტა დავაგვიანებ პირველ ლექს განმარტებისთვის ვიტყვი რომ მე ვიჭერ სირებს ვიღაცა სული რამე არეგონო სირი არის ძველი ქართული სიტყვა და ფრინველს ნიშნავს და მე მართლა ვიჭერ ფრინველებს და ამიტომ ვიძახი რომ მე ვიჭერ სირებს მაგრამ ორმაგი დათვირთვა პრინციპში ყველა სირი დასაჭერია მე რომ გითხრა დიდი მადლობა დიდებული ადამიანებო Thank you.
სახში რომ წერდავით პასტერინებისგან ისეთებში და საავტომობილოებშიც ასევე წითლად რომ ხედავდით ფინით იმავე საღებავით თმებს შევიღებავთ მე. დიდი დარბაზი, დარბაზობა და ოიმბაზობა და იმსგავსება ფასრობას და იქამდე საკუთარ გამონათქვამებს ბოსობით. Seu gás era de zari, não tinha tu com escolis, não tinha tu com as quatas choris, você não ia ser mais quatas choris. Não se charche de gamotes, para gajar em chuas e vashmi, para met gamotes, gamotes, produtivo da vez, haris que podida na rua des, bata. Bata só liga, sabes despides e da gashkar tu da cari, e dinheps cali, da operu libitri da rami, zam zam scris zam, chamodis nami. Გაუგებელი სიტყვებით ფაგებს და ფაგეს აღებს იხურავს კაბებს და ტანზე იცმეს და ჭუჭყის მწისვე ფელაწოდილი გიყვება სისმრებს ხელებს შის ხატვის და ხუშავს ხატვის სულ საფქვებს ლანგის ლოგით და ხლის ლოგით მოგის მოცმერეც ის კიდეს სიყვარულს ციდებს და კოცნას ციდებს გვერდზე დგან თვარის ჩამოხებს კიდეს და კიდევ კეთვის მოგცემ ნაყოფებს გამოქცეული არცას ამ ხოფე და გაყოფ ხელებს ნაყოფებს შორის შორის შოს ჭინვალის და ქალიშვილის სპაციმი იქვენ გარკვარის უსაზღვრო ხალის და მითებს შორის წაბილცა ქუჩამ ნაყოფი ქუჩამ ზურჩი ხელები ხმება ხეები ასხამს წვიმები ცისარტყელები მეგმიერებით განბანენ ფეხებს ასხამს ხმერებს ყვავილის ხელებს ლურჯი სხეული როგორღაც ღამე მიანერსება წევარში შველი შეშტი ყვავილებს და ხატავს ყვავი, რომელიც შხავის როგორღაც ხეზე და მწევარ ველზე. დავალოდები განმარტოვებას, დავალოდები შიშველს ხელში ჩემს გაშიშვლების და კანონებას, როგორც შიმშილი. ვაცლი ბუბულებს და უხეშ სქივებს სხვენებს, აინებს, მოაქვთ ქარების უზადო წყება და საშინები უბანკო წყენა, თავდაპირად გას ფრინველთა ფრენა, ბავშვების ენა. კანები ჭუბალაობენ აუზში, ბაღში, ბაზაში, ჯამში. ხრებენ ფორშს, ეძებენ ბავშვებს, მაცავე მსგავსებს, საოცრად ნაზებს. როგორღაც მზევარ, ხატავ ნახაზებს, შიშველ ქალაქში რომ იბადება, ჩამოხეული უმანკოება, სამლების წვეთი წუთებს გაყვება და გაყვითლება. როგორღაც ჩემი, სხეული ლურჯი, სუნთლად შიშველი, როგორც შეშლილი, როგორც შიმშილი, წოვებენ იადავს. Чуни хелебе ту мцеот дамрхвит да башвебискан умбистот гасулс. მაცალეთ სუთქვა ეს ხაე განხობლის მაინც მომეცით ხელიან და თუნდაც გამომიწვნე სათქერმა ღმერთი რომელიც რომ გასკადებს მიღმა სად უპასუხოდ იკარგება შემოვიდრება ვიკადრო თქვენთვის პირობითი პატიოსნება როცა სახეზე გაწევიათ ისეთ სინიზმი ვიტვირთო თქვენი ჩადენილი ძიმეთ სოფლების სხვების მაგივრად დამემართოს ქენჩნის ბოტვები ტოვებთ სხეულებს ვით შავლაგებს სამყაროს გულში აძლევთ იმედებს მათთვისაც არ მოდებათ წმენა როცა გიხურებთ მე მაციებს და ყურთა სმენას ხეთქავს გრიდალი მოვარდნილი მსგავსოების აღარ მწამს დობის პატიების განმარტოების რომელსაც ვით პირობოთ შემოთავაზებთ მე კი გაგიღებთ ჩაჟანგებულ სულის დარაგებს ნაცვლად ვიღაცის უბეცერების ანსათნოების დაუშვით ჩემთვის არსებობის პირადი საშვი ჩამჭიდეთ ხელი თუნდაც მხარში ამომიდეგით ჯართის თავლაში იმალება ღვთიური ბავშვი ღვთიური ნების შეუცნობელ ძალის მიხედვით მასწავლეთ სუნთქვა მაყონილებ სამშობლოს ხიბლი უნდა დავთრგუნო უსასრულო აპარტავნება ვატარო ნებით საშინელი გადაგვარება და არ მჯეროდეს უსაფუძვლოდ ნათელი იხბლის ნუ მიხშოთ აზრებს მიუმიჩნება სანაცვლოდ სიტყვის მე ვთქავარ ქარში დაწვრებში ვალმოუხდელი ნუ მიჭრით ნერვებს ნეირონებს უსისხლოდ ზარღვებს მინდა მეორე დავიბადო გამოუცდელი ამბოხის კოდი ეს მის ძახილი დამკვირვის ხვენების
ეკო ეს მის უბედრებას ნებოვანი ქვეყნის ფრიგალში ავირთხამ შუბზე წარმოსახვას რომელიც მერგო ამ პეტროვანი სინამდვილის ხუთიურ ხილვაში მარცხულებს ვიდაც მერამდენად გავდეხო ფიცი აკეზებს ვინმე წამოვიწყო სკანდალი მხისვები დავაგრევ ღობეს აკრძალული სოფლიდან სიმწი რომელიც რომელშიც მძამვით გადაღება სტროფებით მიიღო დავკარგა უნდა მოსოლიდანაც იწყება რწმენა იქ სადაც ნერვებს შევაწევებ უმწეო სისხლით იწყება ისევ დეპრესიით წუთების დევნა ფინალურ სიტყვას ვეპარ ზურგვას ვეპარები ფარული ფიქრი იქ უხებს შებში გამოცდილი ამბოხის კოდი მილების მსხვლებით მიპასუხებს ქალაქის გელი მე მეტკინება თუ კი სხეულს ღრიალად მოუწყებ თუ ბატერიას ეშმაკივით გამოვიდებ გახდება ბასრი როგორც საჭესი გახვეთავს თოლად ძალას და ტიტანს გაცვეთს კბილანებს წივილით მძლავრით მე მოგიტანეთ დაკანონება და დატირება შეწირვის ხათვით მოუზოვავ თქვენთვის ადგილს თუ კუთხეს სადაც იგუხებ თუ მამკო ბრძოლით ამბოხად აქცევ სამყაროს თაგებს დახვდებით ძებნელს ქარების ხოცვით ანტისიმშვიდე გაგიწყვეთ მწარღვებს ფსევდოსიკეთეთ სრულ დაგამკურებთ პატანოიად იქცევა ჟამი ამწუთის ამაოლების მზარდის სიმძაფრის ბერძი დროების შექმენით ჯანყი მე მოგიწოდებთ აქამდე ძალით რომ ხლიდით ხაწვებს იშიშვნეთ გული ვით დანის პირი ზედაპ ჭვიტრიად ხანძრის ფორმულა გახეთ გავს გახსნის თავისუფლება კარებს სიმართლის როვარ მოსულა ნაოჭებ სოფლის შრომის და ტანჯვის ვით ვერცის კუროს ჭიდი ტერფები დააღობს ასეთს საათებს სახლს არ მოღწეული ჩვენი მეცხრები ომი პაცილებს ვირუსებს მოსკოვს ხორცმედებს მოჭებს მოწელავს ძილში პაციფიზმიდან დავანდებთ კონსოლს რომ შეწყნარება აგვეთოს თვიში იდგმება დათქმა იდგავს ხმად ფესვებს იწყება კინძვა ფორმალურ დღეთა მოკვეთავს კინა აზიდულ ვერხვებს რომ კვლავ ასვირთდეს ნერვების წყვეტა მზეზე იელებს ენავით სახრე დნები ტორსების რაზმური წვენა აჩეხეთ შუბლით რაც იყო ადრე მადროვეთ სუნში ჩავიკლა წყენა ეს ბრძოლის ველი დავლაშქრე ბევრჯერ ლექსების თესვით შევიკავ მიწა სისხლიან წყაროს გავუხსენ პირი ყოველთვის ვფხიზლობ ყოველთვის მხვიძავს ყვავილთა შტორმებს ნიავთა ხვარებს აჩუქებ დროსა შეჭრით ცხენზე როცა გაარღვებ უშხლის ჯავშანს და გაკაცობებ წყლულები ხელზე ვიმღეროთ ერთად ბალა და ჰიფთა თავისუფლების ცხურვილი ცხომა და ამაზრზელი პარპაში ხიფთა შეწყდება როგორც ფოთოლთა კუდომა კვეთრატინატებს ჩაქრალი სხივი საუფლოს გახსნის ამბოხი რწმენის გახდება უმეტრი თორეთ ნათელი სხივი რომელიც სინათლის დევნის
ვიყავით. უკუ კოკაკალი და გაუთავებელი კაკანი. სასკოლო გარნახებით მეზობს. და ის ნაკ, გამოდავებული ზანზალებიდან კია. ია, მისის ყავილი ოღონდ. კაკაო, წავისფერი ფერულება და ვით ამინი. ამინ დაიწეროს პრინციპი და პიტველ ახილებით. ეძებენ წყობისგან ახილი თავად თავზე გასული სუსხი და სხვაობა ამ დღესა და სხვა დღეს შორის ჩამდგარი. კაკლები გამყდარი, ჩვენი თვალების გამყდარი. Sashishi sinchini, vinda kada ukusla tuku marweuli damini khelisa tmeris khamis qavili, qavs sapqavi tvini vit pitkebs da premis gakakutrebuli simartove witmes. Thank you.
რომელიც მიჭერს მოუჭრელი ყველი და მოჭრელი ხელი ნაცარქექიას ანაცნობი ხის მტვერის ტევნის მოგეჭა და დამარცვა როგორც სიტყვების ანბანური თანმიმდევრობით თანამდების ჩამოშორება და მოშორება ზადმების სიტყვებისა საშტებით გაშლილი კვირდი და მოკვნეთილი ტუჩები უთქმელი მანიკენები და სიმბოლივით მოხაზული მანიფესტების მარტოობა ისევ გადადგა სიტყვების ტყვეების ტყვიების გათხავებული საქონლის ფესტივალი და აღწერა მიღებული ინვენტარის ვენტილატორის მოღებული ფთა და მთამოდიხილი აგენოზი ჭერზე რომელიც გუზებს იჭერს და ჩანს ხვნის ხრიჩებიდან კი შიშველი ასოები იხურებია გაცვლილი თვალების საცერი რომელშიც გავცერი მემხელი ალერზი მთლიანი მუცელი გლობუსის სხეული და დედამიწა გადაწეული და შიგ ღარი ჩაღული თვალების სითხით დაქცეული სითხო დაფერილი გულხა დაკრეფილი ღამე მთვარეული გამოგზავნეთ მირაჟები ვიჭყიტები ვიტანჯები ვიჭყიდებით ან ისიფე და სხეულში ვიზმორებით მზარეული ხორც გვიმზადებს ეზეული ზვალებიდან წამწამები ეწებება ტურშს და ტუჩებს წინა მხრიდან გაირინდა უხერხული აწეწილი თმების წყება ახლად გამომცხვარს მაგონებს მე სხეულის მონატრება სიტყვით სითბოს მოდანილი თვალები გაცვლით ამით ადამიანის ზემოთ მკლავით წავით იყურებით საცერიდან ამით დიდი მადლობა ყველას მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გახსნობოთ ვინც არ იცით რომ ეხა სულ რამოდენიმე საათში იქნება გიორგი ბუდოვანის დაბადების დღე და მინდა წინასწარ მიულოცო და სულოთ დიდი დიდი ბედნიერება სიხარული და მთელი მთელი ცხოვრების მანძილზე წარმატებები და უკეთესი და უკეთესი სვლა დიდი მადლობა ხალხო თუ რამე ხარმეზები იყო მაპატიეთ მაგრამ შევეცადეთ რაღაცეთ ორიგინალური მოგვიყვანეთ და დიდი მადლობა ამ ორგანიზაციას რადგან მაინც და მაინც დაემთხვა ესე რომ დღეს შეარჩია ჩვენთვის ეს დღე ჩემი დაბადების დღის ამ დღის წინ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას ეხლა ცოტა მუსიკა და